ძალიან ბევრი ცილისწამება მოვისმინე, ძალიან ბევრი ტყუილი, ძალიან ბევრი манипуляция. ასე შეაფასა პრემიერ-მინისტრმა ორდღიანი საპარლამენტო განხილვა, რომელიც მის მიერ წარდგენილ პირველ წლიურ ანგარიშს მოჰყვა. პარლამენტში, სადაც ირაკლი ღარიბაშვილმა ქვეყნის ეკონომიკის განვითარების ძირითად მიმართულებებზე ისაუბრა, ჩანდა ქვეყნის განვითარების გრძელვადიანი ხედვა, რომელიც თითოეული მოქალაქის კეთილდღეობას, თანასწორობას, ქვეყნის სტაბილურობას და უსაფრთხოებას უზრუნველყოფს. საპასუხოდ კი პრემიერმა აბსურდული ბრალდებები და შინაარსისგან დაცლილი განცხადებები მოისმინა. რა თქმა უნდა, ოპონენტებისგან სხვა რა უნდა მომესმინა თუ არა რაღაც აბსურდული ბრალდებები, თქოს შინაარსისგან დაცლილი ხედვა წარვადგინეთ. მაშინ როცა მე დეტალურად ვისაუბრე ყველა მიმართულებაზე. დღევანდელი ჩემი გამოსვლის სათაური იქნება ასეთი. სიმართლე, მხოლოდ სიმართლე და არაფერი სიმართლის გარდა. სიმართლე არა, თუმცა მოვისმინეთ ბევრი ტყუილი საქმიანი დისკუსიის ნაცვლად კი პოლიტიკური მასკარადი. ეს ნაციონალური მოძრაობის ჩვეული სტილია. პარტიის წევრმა რომან გოცირიძემ თავის გამოსვლაში ქართული ოცნების ხელისუფლების მიერ გატარებული ღონისძიებები გააკრიტიკა და როგორც თავად თქვა, ეს არის რიცხვებით მხილება. ოპოზიციის მცდელობა მთავრობის მეთაურის მიერ წარდგენილი ქვეყნის განვითარების გეგმა პოლიტიკური შოუს ნაწილად ექცია კრახით დასრულდა. პირდაპირ გამხელთ და ვიტყვი ხმამაღლა რიცხვებით დაგასამარებთ თქვენ. საქართველოში თქვენი ხელისუფლების პირობებში სოფლის მეურნეობა გაიზარდა მხოლოდ 1.5%-ით, აი ესეთი სუბსიდირებული სოფლის მეურნეობა. არაფერი შესრულებულა. ბატონი რომანი გამოვიდა ტრაპარეტული სიტყვებით სიმართლე, სიმართლე, სიმართლე და მან გვესაუბრა მხოლოდ სიხალბე, სიხალბე, სიხალბე. ბატონი რომან გოცირიძე, რომელიც არის კუპონის ფუძემდებელი ჩვენს ქვეყანაში. თუ გახსოვთ კარგად კუპონი, კუპონიზაცია. აი ეს კაცი დღეს გველაპარაკება ჩვენ, რომ ყველაფერს თავი დავანებოთ. სოფლის მეურნეობაში გვეუბნება, რომ ნაცმოძრაობას ხდება უფრო მეტი პროგრესი, ვიდრე ჩვენს მთავრობას. რომან გოცირიძე არ იყო ერთადერთი, ვინც საპარლამენტო ტრიბუნამ მთავრობის კრიტიკისა და ბრალდებებისთვის გამოიყენა. ხელისუფლების ოპონენტები პრემიერს ქვეყნის განვითარების ხედვას უწუნებენ და ქართულ ოცნებას ეკონომიკურ მაჩვენებლებზე მიუთითებენ. ერთსულ მოსახლეზე ეკონომიკა ალბათ ბევრს გონია რომ შეიძლება გაიზარდა საქართველოში დოლარში შემცირდა $147. ქართული ოცნების მოღვაწეობის პერიოდში ინვესტიციები წლიური შემცირდა $1 მილიარდიდან $616 მილიონ. ამ ქვეყნის მთავარი გამოწვევა დღეს არის ის სიღარიბე და სიღატაკე, რომელიც სუფევს ქვეყანაში. ოპოზიციის კრიტიკას ციფრებით манипуლირება და მოსახლეობის მიზანმიმართულ შეცდომაში შეყვანა უწოდეს ქართულ ოცნებაში. პარტიის თავმჯდომარემ ირაკლი კობახიძემ ოპოზიციონერი დეპუტატები გაყალბებული ეკონომიკური სტატისტიკის წარმოდგენაში დაადანაშაულა. როცა რაღაცა ისეთი სტატისტიკა მოვყვეთ, რომელიც თქვენთვის არის სასარგებლო, ბევრი რამ შეგვიძლია გავიხსენოთ, მათ შორის მშპ მაგალითად მოდივ ფასებში იყო 30 მილიარდი თქვენს დროს, გახდა 40 მილიარდი. სიღარიბეზე იყო ბევრი საუბარი, 34-დან 30%-მდე ჩამოიყვანეთ თქვენ 9 წლის განმავლობაში, ჩვენ შემთხვევაში 30-დან ჩამოვიდა 19.5%-მდე 2019 წელს. Heritage Foundation-ის შეფასება. 2012 წლებში საქართველოს ბიზნესის თავისუფლების ინდექსით იყო 23 ადგილზე. ჩვენი ხელისუფლების პირობებში არის მე-16 ადგილზე. ეს არის საერთაშორისო საფინანსო კორპორაციის შეფასება. ბიზნესის კეთების რეიტინგი. საქართველოს იყო მე-12 ადგილას, როცა ჩავიბარეთ ხელისუფლება. დღეს არის მე-7 ადგილას. ბატონი ვაშაძე სიმართლეს რო ლაპარაკობდეს 10%-ს ორი თვეში დაგვასრულებდა იგულისხმევად გეუბნებით. მაგრამ ყველა მისი გამოსვლა არის სპეკულაციური, პოპულისტური და ტყუილზე აგებული. თითქმის 7 საათიანი დებატები პარლამენტში პრემიერ-მინისტრის დასკვნითი გამოსვლით დასრულდა, სადაც მთავრობის მეთაურმა კიდევ ერთხელ ისაუბრა ქვეყნის განვითარების გრძელვადიან გეგმაზე და აღნიშნა, რომ ხელისუფლების მთავარი პრიორიტეტი ადამიანია. რა თქმა უნდა, ჩვენთვის მთავარი გამოწვევა არის ჩვენი მოქალაქეები, ჩვენი მოსახლეობის სიღარიბე, მეგობრებო. ამ პირობებში მათ არ აინტერესებთ აბსოლუტურად არ ჩვენი მოქალაქეების კეთილდღეობა, არ სტაბილურობა, გარდა პირადი ეგოსი. აი სწორედ პირადი ინტერესების გამო ხდება ყველაფერი. მართველი გუნდი მთავრობასთან ერთად ქვეყნის განვითარების გრძელვადიან გეგმაზე მუშაობას განაგრძობს, რის შედეგადაც უახლოესი 10 წლის განმავლობაში საქართველოს რეგიონში ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდა ექნება, რაც სიღარიბის დაძლევაზე და საქართველოს მოსახლეობის ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებაზე აისახება.